ამის გარდა საქართველოში არის ძალიან ბევრი კარგი სკოლა, ძალიან კარგი ბევრი დარბაზი, სადაც ახალი თავა მოდის, იზრდება. და უბრალოდ სჭირდებათ ასე ვთქვათ, რაღაცა სწორი პირობების შექმნა და რა თქმა უნდა, როგორც ვთქვი, გამართლებაც, რომ უმაღლეს სწავლამდე მივიდნენ. თუმცა ძალიან ბევრი პროფესიონალი არის აქ, როგორც რაღაცა მწვრთნელები, მენეჯერები, აგენტები, ძალიან ბევრი ტალანტი არის. და ჭირდებათ პლატფორმა, რომელსაც ჩვენ ვქმნით, საიდანაც უკვე, ასე ვთქვათ, მთელი სამყარო დაინახავს და აღმოაჩენს. ამიტომ ძალიან იმედიანად ვართ. რა თქმა უნდა, დრო დაჭირდება, ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ მოხდება. თუმცა ეგეც MMA ისეთი სპორტია, კაცმა არ იცის. შეიძლება არ საიდან უცებ შანსი მიეცეთ ძალიან დიდ ორგანიზაციაში რა.